Dacăm și dobi să sări scurieri cu sadza, halabeb să amte gaza și ligagat snopt. Procuratura transnaționalului Danășa Oligamu Aulina Pulis gata trebuie spact zeda ca obulia iranism o cala că gambu zebis informație etman dau sa bute beli pula dita în hemistuis canonieri sahis misacemat și ai mușeva Danășa Olebrivi schema. Gerzut sa cartul și parul ce mă conda ta ha de schoade schoperi sahele ca cu tar sa bancu angari și bzean tau sabda. Am etap zeda ca dar da ca obulis milion a hevar zemeti dolari, asia ta zemeti lari, scleti sa gara kida ori binat pilișe. Uco im jele sa cu dizgoni zeba zeda bral de bus in a țari patim robeșe parda iz Danășa Araghiereps. Hatuna Gaganidze Gagats, nu, sakmis detalebs, hatuna Rodishemovi da Braldebuli, sakartuloshi da Rasakmianov da Iskueganashi. Am tarogat scurier magar cu iam dacă obul mama cățiari zormutat sametit li ziranis mokal ca șahram hama mitarag în omelit. Sakartveloshi orietaș chuidmetit li dan scorops, dar mas jamshi dau gadaga 3 milion nahevar dolar zemeti ghirebulebis koneba, machori sabanku angarishebze gantavsebuli. Tanhebi de asemenea sakartveloshi șezenili zvirat ghirebulebuli udzravi koneba, dres tama hama mitarag. Șeupardes ahkot izgonizebat, patim roba chuen vesaubret, misad. Advocat Romelit, ambopsrom, pralde buliara, gherb, sardgeni, pralde basta, misim, șemo savaliaris, da, sabute bulis, acmis masalepsi, advocatis, mtkicebit, hașam, hama mitaraks, acmim, kudreobit, mirebuli, tanhebi, da, seve, amestan ertat, misi șemo savaliaris, magali, radgan, iran și isaris, gavleniani, piri, da, seve, business standah, buli, piri, advocati, apireb, resmirebuli, gadat, scotile, bis, gasa, ce urebas. Şahram ha amit arăgi, amit abuzei arăgi arăps. Sărbătorul brălde băs. Săhnătul spă brălde băs mierd. Sărbătorul genul limit îți se bule bebi. Am sîs cu lisamartli săhmeși. Arădas tu repsim nașrăm titcos. Şahram ha amit arăgi mierd. Cădenul ia brălde. Sărbătorul limit mede va poliz gata treba. Am xeva cone băs dagroe ba nici nașrăm nașrăm masab. Iranșii. Şesătule bule bebi da. Iranșii. Am sîs cu misi cone băs. Garcoul națiils. Garcoul capitals. Arșenă xulia băs. Sakartveloshi vinaida. Sakartvelo mistuise. Sîs Tiho business-is kutkhit zainteresov. Kvekana da konda dagegmili am kutkhit ganekhorcielebina biznes sakmianoba. Sapiris piros amtkitseb sakmis prokurori chuen vesaubret sagamozebo utqebis tsaromadgenes romelis dges sasamartlo proces daesro prokuroris informatsiit sakmeshi mozebuli aris informatsia romlis mikhedvitats Shahram Hamamitaraghi sakutar kveqanashit michneva saejo pirovneba da ishemchneulia finansur makinatsiebshi მოპოვებული არის გარკვეული დოკუმენტაცია, რომელიც მიანიშნებს იმაზე, რომ თავად ირანშიც აღნიშნული პიროვნება დაკავშირებული არის ფინანსურ მაქინაციებთან. Მასთან დაკავშირებული პირები, რომელსაც საბანკო ანგარიშზე შეჰქონდათ თანხა, ნაწილი არის საქართველოს მოქალაქე, ხოლო ნაწილი არის ისრაელის ისლამური რესპუბლიკის მოქალაქე. მიმდინარეობს გამოძიება და იმ შემთხვევაში თუ გამოვლინდება სხვა პირთა პასუხისგებლობის საკითხი, ამაზე იმსჯელებს პროკურატურა. ენის შემსწავლელი კურსებთან დაკავშირებით დაახლოებით საუბარი არის წლიური 64000 ლარზე, რომელიც ნამდვილად ვერ უზრუნველყოფს იმოდენობის შემოსავალს. Ეს საუბარი არის 3.600.000 ამერიკულ დოლარზე. შესაბამისად, ენის შემსწავლელი კურსებით მიღებული შემოსავალი ნამდვილად ვერ ჩაითვლება კანონიერ წყაროდ ამ თანხისთვის. Დაკავებული საქმის არსებით განხილვა სასამართლო ორ თვეში დაიწყებს 53 წლის შაჰრამ ჰამამიტარაღს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 9-დან 12 წლამდე პატიმრობა ემუქრება. Მადლობა, ხათუნა გაგნიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 9 აპრილს დაანონსებული აქცია ჯერ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობისა და გეგმილი გამოსვლის შესახებ ირკვევა, რომ პარტიის წევრების ნაწილმაც არაფერი იცოდა. კრიტიკულები არიან დანარჩენ ოპოზიციაში. დღეს ითქვა, რომ ისტორიული თარიღის რომელიმე პარტიისთვის მისაკუთრებას არ ემხრობიან, ამასთან უმჯობესი იქნებოდა პოლიტიკურ ჯგუფებს ერთობლივი აქციის ორგანიზებაზე ემსჯელათ. ლევან ხაბეშვილმა ულტიმატუმი გუშინ წამოაყენა და ხელისუფლებას 12 რეკომენდაციის შესასრულებლად ბადაც მისცა. 9 აპრილს იქნება უბრალოდ გამაფრთხილებელი აქცია ხელისუფლებისთვის, ეს არ იქნება პარტიული აქცია. Კიდევ ერთხელ ყველა მთელმა საზოგადოება უნდა დავანახოთ, რომ მთავარი ამოცანა ეხლა არის, რომ შესრულდეს 12 პუნქტიანი გეგმა და არა ცალკე ვიწრო პარტიული ამოცანები. შესაბამისად, პარლამენტში მუშაობა იქნება, სხვა ფორმაში მუშაობა იქნება, დიპლომატებთან ურთიერთობა და მუშაობა იქნება. Ნაციონალური მოძრაობა ყველაფერს გააკეთებს ხალხთან ერთად ამ 12 პუნქტიანი გეგმის შესასრულებლად. Mă ar vizionate am acția asta dacă aș fi. Cavela acția, ce tavisi, rala ca simbolul ridatului tău,
da e simboluri datorită aris pirul rikshi ertianoba, amitom შეიძლება 9 aprilie vindeți mohtes, es proteste შეიძლება მანამდეც მოხდეს ახალგაზრდების სხვადასხვა ადამიანების ჯგუფების, amitom არცა თარიღთან მიმართებაში შეიძლება არაერთგვაროვანი რაღაცა გზნობები აღწრას, კი, მაგრამ თავარია რომ პროტესტის უფლება აქვს ყველას. 12 recomandaciis შესრულებამ მთლიანად არის ქართული ოცნების ხელში. 9 აპრილის აქციის გამოცხადება ალბათ აჯობებდა ერთიანი ოპოზიციური განცხადებით და არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის მიერ, მით უფრო რომ ეს იდეა რეალურად სხვას ეკუთვნოდა. Ხედავთ, ხარვეზები ვერ გამოსწორდა და ამის დასტურია მათ შორის მერაბიშვილის ბოლოდროინდელი განცხადებები, რაც უკიდურესად ხელს უშლის procesul istoric ar martuas. Dacă gândul acțiunii se va numera bășul sucamșelops, cartul este neba martul gunciat, ca de barom național urmează robot, silops, ahal gazarda bis proteste, sa cutare mizne bis tuis camoi, hanos. Națmul drobar este scălazi ara Europului partia, tu kiraime, ce izleba, ase vodes, soplioși. Tauzi gaupati urebebi, da, muzimesi background, tauzi kvetnis gagidit, tauzi omis dana șauze. Საკუთარი ხელმოწერით სამხედროებზე დაბრალებით, თავისი ბიზნესის რეკეტით, თავისი ტელევიზიების მიტაცებით, ეს არის მათი ბეკგრაუნდი და დღეს აგრძელებენ იგივეს, ოღონდ რაც შეუძლიათ იმ დონეზე და იმ ხარისხით. Ეს არის ყველაზე არაევროპული პარტია და მანიპულირება არის ამაზრზენი ნაცმოძრაობისგან 9 აპრილზე და ისეთ მნიშვნელოვან თარიღებზე, რაც ქართველი ადამიანის, ქართველი ქალის თუ კაცის გულში გარკვეულ ემოციებს აღძრავს. Ეს რას ნიშნავს, იცით? Ai cartul ახალგაზრდებს მინდა უთხრა განსაკუთრებით მათ, anu დიდ ნაწილს იმ აქციებზე, ვინც იდგა, რომლებსაც გულწრფელად ჯეროდათ, რომ ისინი რაღაც ესეთი კანონი ხო არ არსებობდა, რაღაც რუსულ კანონს აპროტესტებდნენ. Სინამდვილეში, აი შემდეგი ნაცმოძრაობის შემდეგი მოქმედებებით, ხო ჩნდება უკვე სამ დღეშიც კი, ხო მოხდა სრული ლუსტრაცია, ვინ სარგებლობს და სარგებლობს ამ ყველაფრით და ვინ აყენებს დღეს ულტიმატუმებს? Ვინ ცდილობს ამ მუხტს უკაცრავად ჯარგონის და მოაჯდეს და ახალგაზრდების ეს გულწრფელი ენერგია გამოიყენოს? Მათ თავისი მიზნები აქვთ. Მათ უნდათ ხელისუფლება. Მათ უნდათ მეორე ფრონტი ამ ქვეყანაში. Მათი მიზნები არის ის, რასთან მიმართებით ეს ყველაფერი არის მეორე ხარისხოვანი. Რომელიღაც ახალგაზრდის ნებისმიერ ერთის თუ ათასის გულწრფელი პროტესტი მათთვის არის უბრალოდ საშუალება. Ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკური ძალა, რომელმაც ყველაფერი ევროპული დაასამარა ამ ქვეყანაში, შემდეგ ოპოზიციაში ყოფნის დროს მხარი არ დაუჭირა არც საქართველოს ევროპული არჩევანის შეტანას კონსტიტუციაში და ევრორეკომენდაციით გათვალისწინებულ არც ერთ რეფორმას პარლამენტში, როდესაც ასეთ მოთხოვნას აყენებს, ეს რა თქმა უნდა არის პოლიტიკური აფიორა და არის ცინიკური განცხადება. დღეს წამოიწეს უკვე მოლიგი პოლიტიკური ფარისევლობა, რომ თავისი თავი როგორმე დაუკავშირონ 9 აპრილს, დაუკავშირონ ისეთ თემებს, რომელიც საქართველოს ისტორიას თუ ეროვნულ ინტერესებს მიეკუთვნება, მაგრამ ისინი ვერ მოატყუებენ საზოგადოებას. ჩვენი საზოგადოების მოტყუება არის შეუძლებელი და ნაციონალური მოძრაობა ვერც ერთი კარიდან ვერ დაბრუნდება იმ ოთახში, სადაც არის მომავალზე ორიენტირებული საქართველო. Საპატრიარქოს განცხადებით, გუშინდელ აქციაზე სასულიერო პირი თვითნებურად მოქმედებდა საეკლესიო კანონიკის დარღვევით. Საუბარია გუშინ პარლამენტზე განვითარებულ პროცესებზე. Საეკლესიო ეთიკისთვის შეუფერებელია მლოცველი ადამიანისაგან შეურაცხყოფელი მიმართვები, გინება და მით უფრო ქვების სროლა, ვკითხულობთ განცხადებაში, სადაც ასევე წერია, რომ აღნიშნული სასულიერო პირი არ მიეკუთვნება მცხეთა თბილისის ეპარქიას და მის მღვდელმთავარს რეაგირებისთვის გაეგზავნა შესაბამისი წერილი. Აღნიშნავთ, რომ ქვეყნისათვის რაიმე სიკეთის მოტანა სრულიად წარმოუდგენელია მოლოტოვის კოქტეილების საშუალებით, სამართალ დამცველებისათვის ცეცხლის წაკიდებისა და პარლამენტის შენობაში ხანძრის გაჩენის მცდელობით. Ეს სრულიად მიუღებელია, ასევე მიუღებელია ის, რაც გუშინ ვიხილეთ, როდესაც აქციაზე ლოცვასთან ერთად ისმოდა მოქალაქეებისადმი მუქარა. Ასეთია საპატრიარქოს პოზიცია. Საქართველოს საკითხზე დებატები გაიმართა ევროპარლამენტში. ევროდეპუტატების შეფასებით, ქართველების მომავალი ევროკავშირშია და საქართველომ ევროკომისიის მიერ დასახულ პრიორიტეტებსა და რეფორმებზე მუშაობა უნდა განაგრძოს. Საუბარი იყო მიხეილ სააკაშვილზე, თითქო რომ სჯავრდებული ექს-პრეზიდენტის უფლებების სრულად დაცვა საქართველოს ხელისუფლების პასუხისმგებლობაა. დამაიმედებელი და პოზიტიური ნიშანი, ასე შეაფასა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის გაწვევა ევროკავშირის სამეზობლო და გაფართოების საკითხებში ევროკომისარმა ოლივერ ვარჰეიმ. საქართველოში მიმდინარე მოვლენებზე საკუთარ
საკუთარი მოსაზრება საერთო ჯამში 30-მდე მოხსენებელმა დააფიქსირა. Ქართველი ხალხის აბსოლუტურმა უმრავლესობამ გამოხატა თავისი გადაწყვეტილება ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ. მსგავსი მესიჯები საქართველოს ხელისუფლებამაც გაავრცელა. ახლა ადგილზე მოქმედების დროა. 12 პრიორიტეტის საკვანძოა ერთადერთი გზაა ქვეყნისთვის, რომ არჩეულ ევროპულ გზაზე წინ წაიციოს. ჩვენ გვერდში ვუდგავართ, მაგრამ არ შეგეშალოთ, ეს მხოლოდ საქართველოს მთავრობისა და პარლამენტის მიერ შეიძლება იქნეს შესრულებული. ჩვენ ვაღიარებთ საქართველოს მიერ გადადგმულ მნიშვნელოვან ნაბიჯებს რეფორმების პროცესში. ადამიანის უფლებებისა და კანონის უზენაესობის უმაღლესი სტანდარტების დაცვა ძირითადი პრიორიტეტებია. ჩვენ 27 თებერვალს წარმოადგენთ ევროკავშირის მოთხოვნები იუსტიციის მინისტრთან და ჩვენი გზავნილი იყო ძალიან მკაფიო. საქართველოს ხელისუფლების სამართლებრივი პასუხისმგებლობაა სრულად უზრუნველყოს სააკაშვილის უფლებები როგორც დაკავებულის, ისე ბრალდებულის სახით. ევროკავშირი მზადაა დაეხმაროს პარტნიორებს ამ საკითხში, მათ შორის სამედიცინო დახმარების უზრუნველ საყოფად. Ucrainaში სრულმასშტაბიანი შეჭრა ნიშნავს გეოპოლიტიკურ ცვლილებას ჩვენ სამეზობლოში. ქართველ ხალხს ეს ძალიან კარგად ესმის. ეს არის გარდამტეხი მომენტი ყველა ჩვენგანისთვის რეგიონში. ამიტომ მე პატივს ვცემ მათ გამბედაობას, რომლებმაც გააპროტესტეს უცხოელი აგენტების შესახებ. ეს საშინელი კანონი. მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ციხეში პუტინის მძევლადყოლა ნიშნავს საქართველოს მომავლის გაუარესებას. იმედია, საქართველოს მთავრობა ამას ისევე გაიგებს, როგორც ხალხის საპროტესტო აქციებს თბილისში და სხვაგან. საქართველოს საზოგადოებაში ქვეყნის ევროპული მისწრაფებების მხარდაჭერის ხარისხი იმდენად მაღალია, რომ წლების განმავლობაში ჩვენთვის ძალიან ადვილი იყო საქართველოს მისწრაფებების მხარდაჭერა. ვერც ერთმა სერიოზულმა პოლიტიკურმა პარტიამ ვერ შეძლო სრულად უგულებელყო ის მხარდაჭერის ხარისხი, რომელიც ქართველებმა გამოუცხადეს ქვეყნის ევროპულ მომავალს. ფიქრობ, საქართველოს მთავრობისა და მართველი პარტიის მცდელობა მიეღოთ ეგრეთ წოდებული უცხოელი აგენტების შესახებ კანონი მხოლოდ ერთი მაგალითი იყო ქვეყანაში კანონის უზენაესობის სფეროში არსებული პრობლემების გრძელი ჩამონათვალისა. მთელი საშუალო კლასი ახლა არასამთავრობო სექტორზე და უცხოურ დაფინანსებაზეა დამოკიდებული. თავდაპირველი აღშფოთება ამ კანონის გამო ხალხის შემოსავალის საფრთხეში ჩავარდნამ გამოიწვია და არა პროდასავლურობამ, პრორუსობამ ან ანტირუსობამ თუ ანტიდასავლურობამ. არასამთავრობო სექტორი გაერთიანდა და ბრალი დასდო სახელმწიფოს ბნელში შემობრუნებასა და იმ კანონების გადახედვაში, რომელიც არის რუსეთში, ავსტრალიაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში 1938 წლიდან და შესაძლოა მალე ევროკავშირში შემოვიდეს. ის რომ ჩვენ ვნახეთ ამ კანონის დაგმობა ევროკავშირისა და სხვების მხრიდან, რომლებიც ანიღებენ ან სიამოვნებით განახორციელებენ მსგავს ზომებს, არის ფარისევლობის სიმაღლე. ის რომ ეს იქნა გამოყენებული საქართველოში დაძაბულობის გასაღვივებლად, რამაც შესაძლოა განაახლოს გაყინული კონფლიქტი მის საზღვრებზე, ძალიან სამწუხარო ფაქტია. ჩვენ შოკირებული ვიყავით ისტორიებით ევროპარლამენტარების კორუმპირებულობის შესახებ, რაშიც მონაწილეობდა კატარი. მოვითხოვეთ ზომების დაუყოვნებლივ მიღება და არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც არიან დაკავშირებული კატართან, უნდა აიგზავნოს ამ პარლამენტის მიერ, რადგანაც ჩვენ გვინდა უცხოური გავლენის პრევენცია და ეს სწორია. ახლა საქართველოს მთავრობა სურს მიიღოს კანონი უცხოური ზეგავლენის წინააღმდეგ და ჩვენ ისევ შოკში ვართ, რადგან როგორც ჩანს დემოკრატია საფრთხეშია საქართველოში. ფარისეულობა ამაზე ზენია. მე ვეთყოდი საქართველოს, გააჩერეთ ევროკავშირი თქვენი სახლის კართან. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ იქნებით მისი ვასალი, სუვერენიტეტისა და იდენტობის გარეშე. სტრასბურგში გამართული დებატებიც პოლიტიკური დისკუსიის ერთ-ერთი მთავარი თემაა. თბილისში ოპოზიციის მტკიცებით ევროპელი პარტნიორების გზავნელები კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ სადავო კანონპროექტი ევროკავშირის გზაზე შემაფერხებელი დოკუმენტი იყო. ხელისუფლების ოპონენტები აქცენტს მიხეილ სააკაშვილზეც აკეთებენ და ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია ეს რიტორიკა, რომელიც ამ საკითხზე ევროპარლამენტიდან ისმის. განსხვავებულია უმრავლესობის მოსაზრება, ქართულ ცნებაში აცხადება, რომ ევროპელი დეპუტატები ეგრეთ წოდებულ ფეიკ კამპანიას განაგრძობენ, მათი თქმით გზავნილი თითქოს ხელისუფლებამ გადაუხია საგარეო კურს აბსოლუტურად. საქართველო დაბრუნდა დიდებით ქართველი ხალხის საერთაშორისო ასპარეზზე. Და მთელი გზავნილები ევროპარლამენტის იყო ის, რომ თუ ვინმე ეკუთვნის ახლა სტატუსი, ეს ეკუთვნის ქართულ ხალხს. გზავნილი, რომელიც გაჟღერდა ევროპარლამენტარის პარლამენტის, ასე ვთქვათ, ტრიბუნიდან, იყო ძალიან მძიმე ხელისუფლებისთვის. ჩვენ არ გვაპატიებენ 12 პუნქტის ჩაგდებას და იმ სასიცოცხლო გამოწვევებს, რომელიც უნდა გადავლახოთ, მათ შორის ეს არის სასამართლოს რეფორმა, იგივე ის, რომ ადამიანი არ უნდა მოკვდეს და გარდაიცვალოს ციხეში. ისმედით, როგორ არ ვიცი,
A criticat Europarlamentul, ჩვენს ხელისუფლებას, სავსებით ადეკვატურად, სავსებით სწორად. Ეს აზიანებს ჩვენს კანდიდატის სტატუსის მიღების შანსებს. Მე ვიტყოდი, რომ მათ შორის ამ კანონმა გამოუსწორებლად შეიძლება ითქვას დააზიანა ამ ხელისუფლების პირობებში ქვეყნის საერთაშორისო იმიჯი. Ერთადერთი გზა, რომელიც დარჩა ხელისუფლებას, დარჩა მთელს პოლიტიკურ სპექტრს, არის რომ მაქსიმალურად უზრუნველყონ რეკომენდაციების შესრულება. Მძიმე მოსასმენია ნაცმოძრაობის ლობისტების, რამდენიმე ათეული ადამიანის ის საქართველოსთვის დამაზიანებელი განცხადებები, რომლებსაც ისინი ახლა კი არა 2012 წლის შემდეგ აკეთებენ. ერთდაიგივე სახლები და გვარები ლობირებენ საქართველოს დაზიანებას. Da, ისინი ლობირებენ იმ პარტიას, რომელ პარტიასაც უნდა, რომ რამენაირად საქართველოს ხელისუფლება გააშაოს და პრორუსის იალიღი მიეწებოს ყველაკსით. ნაცმოძრაობა და ის ადამიანები, რომლებიც დღეს მათ ნარატივს ხარს უჭერენ, მთავარ კომპლექსს ებრძვიან ნაცმოძრაობის და მათი ლობისტების იმის შესახებ, რომ მათ თავის დროზე ჩაიდინეს ამ ქვეყნის ღალატი გაყიდვა და ეს მდგომარეობდა შემდეგში. Თავის დროზე ომის დანაშაული დააბრალეს, ეს არ უნდა დაგვაუწყდეს არასდროს. Ომის დანაშაული დააბრალეს საკუთარ ქვეყანას და საკუთარ ქვეყნის ჯარისკაცებს. Ამ ქვეყნის კურსი არის ევროპული მომავალი. Ეს წერია კონსტიტუციაში, ჩვენს მიერ არის ხათაშური შეტანილი კონსტიტუციაში და ამის გადახვევაც არათუ ვინმე აპირებს. Ამის წინააღმდეგ მებრძოლის გამოაშკარავება იქნება ყოველთვის. Არაფერი შეიძლება იყოს იმაზე ცრუ ნარატივი, არაფერი შეიძლება იყოს იმაზე დიდი თავხედობა საქართველოს მიმართ, როგორც სააკაშვილის ამ სპეკულაციურ და თაღლითური თემის დაკავშირება საქართველოს ევროპულ მომავალთან. Არ შეიძლება სააკაშვილის კუჭზე გადიოდეს საქართველოს ევროპული მომავალი. Ქართული ოცნება არის ის ხელისუფლება, რომელმაც საზოგადოებასთან ერთად რეალური პროგრესი აჩვენა ევროინტეგრაციის კუთხით. Ეს არის ასოცირების ხელშეკრულება, რომელსაც ჩვენ პირობებში მოეწერა ხელი. Ეს არის უვიზო მიმოსვლა, ეს არის თავისუფალი ვაჭრობა, ეს არის საქართველოს ევროპული პერსპექტივის აღიარება. Ჩვენ დავაბრუნეთ ის ღირებულები და ის გარემო, როდესაც მოქალაქეების პროტესტს ითვალისწინებს და უსმეს ხელისუფლება. შესაბამისად, ჩვენ ეზგონია საქართველოში ევროპული ინტეგრაციისკენ გადადგმული ნაბიჯები. დღეს საქართველო არის ბევრად უფრო ევროპული, ვიდრე 10 წლის წინ. იმ ხელისუფლების პირობებში, რომელსაც დაასამარა საქართველოში ყველაფერი ევროპული და სამწუხაროდ, რომელსაც ზოგიერთი მეგობარი საზღვარგარეთ დღეს იცავს თავგამოდებით, იმ წუხილებს, რომელიც გამოხატეს ევროპარლამენტარებმა, ჩვენ თითოეულს ვეკიდებით ძალიან დიდი ყურადღებით და მზად ვართ ნებისმიერთან გავცვალოთ არგუმენტები. Ევროკავშირის წარმომადგენლები ქართულ პოლიტიკურ სპექტრს შეხვდნენ. Გახლვის ძირითადი საგანი იყო ევროპის 12 დათქმა და ის თუ როგორ სრულდება რეკომენდაციები, ასევე ქვეყანაში მიმდინარე პროცესები. Პოლიტიკოსებს შეხვდნენ ევროკომისიის სამეზობლო და გაფართოების საკითხებში მოლაპარაკებების გენერალური დირექტორი და ევროკავშირის საგარეო ქმედებათა სამსახურის მმართველი დირექტორი, რომლებიც უკვე მეორე დღეა თბილისში იმყოფებიან. Партნიორების შეფასება იყო საქართველოს ევროინტეგრაციის ინტერესებიდან გამომდინარე და ჩვენ ყველას მათ კიდევ ერთხელ მოგვიწოდეს, როგორც პოლიტიკოსებს, ასევე ყველა აქტორს, ვისაც რაიმე წვლილის შეტანა ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესში შეუძლია, რომ აბსოლუტურად ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. დღევანდელ შეხვედრაზეც ევროკომისიის მაღალი რანგის წარმომადგენლებმა განსაკუთრებით აღნიშნეს ის გარემოებები, რომ საარჩევნო კანონმდებლობის კუთხით, გენდერული თანასწორობის კუთხით, რამდენიმე სხვა მიმართულებით, ისევე როგორც ახლადარჩეული ომბუდსმენის კონსენსუსის მიღწევის კონტექსტში, საქართველომ ძალიან მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. თუმცა მოგვიწოდეს, რომ გავაგრძელოთ მუშაობა განსაკუთრებით იმ საკითხებთან მიმართებაში, რომელზეც სულ ერთი დღის უკან მოვიდა ვენეციის კომისიიდან დასკვნა, რაზეც რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს სრული მზაობა, რომ ამ კუთხით ვიმუშაოთ. ქართული ოცნება ოპოზიციის ნაწილს ფაშისტურ მიდგომებში ადანაშაულებს. სახელისუფლებო პარტიაში აცხადებენ, რომ მიდევნებიან ადამიანები, რომლებსაც უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ კანონპროექტზე განსხვავებული შეხედულება აქვთ. ამის მაგალითად მოყავთ უნივერსიტეტებსა და სკოლებში მომხდარი ფაქტები, რომელიც მათივე თქმით წახალისებულია სწორედ ოპოზიციის მხრიდან. Როგორ პასუხობენ ბრალდებებს ადრესატები და რა ინციდენტებზე საუბრობს ქართული ოცნება? შოთა პალავანდიშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს.
Liberalismul sahelic este putul fascismului. Asetia cartul iotznebis, gan marteba opoziției schmede beptan, dacă și rebit, martul gunci dreset questrom, cu care ramdeni medria, rat, arasul slonebze, nim din are obzgarca uli bulingi, mizgamo, rom matim șoblebi, arian naționalul mozraubis, saromat genlebis, tuis, miu rebeli politicuri zali, saromat genlebi, garda amisa, cartul iotznebis, eure madrest, quest, isit rom, nișnulovania, haz, gasmit, sazuga doiba, mițo destu, rasa, ახის კამპანიას აწარმოებს ნაციონალური მოძრაობა და მასთან მისი მოკავშირეები, რადგან ქართული ოცნების ლიდერები ფიქრობენ, რომ სწორედ ეს ქმედებები იწვევს საზოგადოების გახლეჩვას. Თუ კი ბოლშევიზმის და ფაშიზმის ერთი დასახელება არსებობს ბუნებაში, ალბათ ეს სიტყვაც კი ვერ აღწერს იმას, რასაც შეიძლება კადრულობდნენ ზოგიერთი წარმომადგენელი, კადრულობდეს ნაცმოძრაობის აქტივისტთა მსგავსი ორგანიზაციების. Როდესაც თავისი სტუდენტის თუ მოსწავლის, მოსწავლის ამ შემთხვევაში, დაბულინგება შეუძლია იმის გამო მასწავლებელს, რომ მისი, აი თავისი მოსწავლის მშობლის აზრს არ ეთანხმება, აკრიტიკებს თუ რაღაცად მიაჩნია, არ აქვს მნიშვნელობა. Ეს არის ბოლშევიზმის და ფაშიზმის გამოვლინება ერთად. Ესეთი რაღაცები არათუ დაგმობილი უნდა იყოს. Ყველა რა აზრზეც არ უნდა ვიყოთ ეხა თითოეულ ჩვენთაგანი. Ხმა უნდა ავიმაღლოთ და მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო ვიკავებ ახლა მე თავს კონკრეტული სკოლის მასწავლებლის თუ უფრო მეტად მით უფრო მოსწავლის თუ მოსწავლეების დასახელებისგან, რომ თავად ამ მოსწავლეებს არ მიადგეთ უდიდესი ფსიქოლოგიური ზიანი და ტრავმა. Ბრალდებებს არასერიოზულს უწოდებენ ოპოზიციის წარმომადგენლები პოლიტიკოსების აზრით. Ეს ყველაფერი ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ ერთ მიზანს. მათი თქმით, ქართული ოცნება ცდილობს დისკრედიტირება მოახდინოს იმ საზოგადოების, რომელმაც კანონის მიღებასთან დაკავშირებით ზეგავლენა მოახდინა ხელისუფლების გადაწყვეტილებას. Ნაციონალური მოძრაობის მოკავშირე არის ქართველი ხალხი. Diah, ის კამპანია, რომელიც აწარმოა ქართველმა ხალხმა და არანაციონალურმა მოძრაობამ. Ეს კამპანია იყო წარმოებული არასამთავრობო ორგანიზაციების, სამოქალაქო აქტივისტების, სტუდენტების და რიგითი მოქალაქეების მიერ და ამას ეწოდება თანამედროვე დემოკრატიულ სახელმწიფოში სწორი ადვოკატირების კამპანია. Ბრალდება ფაშიზმისა ახალგაზრდების მიმართ პირველ რიგში, რომლებიც იდგნენ და იცავდნენ ამ ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს, არის უბრალოდ და ძალიან მარტივად პუტინისტური პროპაგანდის ნათელი გამოვლინება. ჩვენთვის უბრალოდ სასაცილოც არ არის, იმიტომ რომ არ ვუყურებთ ამ ყველაფერს სერიოზულად. Შეუძლებელია თავისუფალი ახალგაზრდები, რომლებიც ითხოვენ თანასწორობას, თავისუფლებას, დემოკრატიას ამ ქვეყანაში, დაადანაშაულო ფაშიზმში ან რაიმე გაუგებარი ტიპის მოქმედებებში. Საპარლამენტო უმრავლესობაში ფიქრობენ, რომ ოპოზიციის მხრიდან აქტიურად მიმდინარეობს ფაშისტური ქმედებების სახალისება უნივერსიტეტებსა და სკოლებში, რაც მათი აზრით ეწინააღმდეგება მთავარ ევროპულ და დემოკრატიულ ღირებულებებს. Როდესაც ცდილობ, რომ ადამიანებს წაართვა განსხვავებული აზრის ქონის უფლება და ამას აცხადებ მიუღებლად და ანონსებ დევნას იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვისი აზრით ჩვენთვის მიუღებელია, რა თქმა უნდა, ეს არის თანამედროვე ფაშიზმი და ასეთი განცხადებები ჩვენ მოვისმინეთ რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან. Რა საკვირველია, ჩვენ არ დაუშვებთ, რომ ამან რაღაც გაგრძელება ბოლოს ქვეყანაში, ჩვენ არ დაუშვებთ საზოგადოების გაყოფას და არ მივცემთ საშუალებას რადიკალურ ძალებს, რომ დააპირისპირონ ერთმანეთთან ჩვენი საზოგადოება. Ეს ხელს უშლის საქართველოს პროგრესს, საქართველოს გზას ევროინტეგრაციისკენ. ოპოზიციის ქმედებებს, კერძოდ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ დღის წესრიგი მას შემდეგ გახდა კიდევ ერთხელ აქტუალური პოლიტიკურ სპექტში, რაც ჯერ კიდევ გუშინ ქართული ოცნების ოფისში 7-9 მარტის აქციებისა და მის შემდგომ მომხდარი მოვლენების შეფასება მოხდა. Მადლობა, შოთა ფალავანდიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Pirogor ți-a încheiat Venecia comisia de ascunem. Bi ori documente de cheltuie suplimentare de opoziție și radical urat gans xoabuli șefese mebia. Samtar bogundis oponente bea ambovorom de ascunem criticulia. Tecanu proiect iar sabuli săfit să cartuos candidat statusis minicheva sabtre suplimes. Venecia comisia șefese bășii principiul ții neam de goba. Aradis cartuli ați numit gans xadabit. Acum martul gunci agniș naorem aris recomandăție bi razet mșgelo bari săcera. Izi ni opoziția sa parlamentul gans xoabuli cartuș care nu ucide bine. Numitul sau bărea sertus a samartul obisde deoli oligarhizației șesha proiectebze, Venecijs komisis șuale durdaspnoze, romelic gushin gavtsalda. Da, vehmarebit mas, da gavuhazet, markerit, da agvunishnet, shinarsi am dasknis, esari sori daskna, mogexenebat, romelshits, aris shepasebuli, ocnebis mier momzadebuli, de oligarhizației kanoni, da aseve, ocnebis mier momzadebuli, sasamartlos kanoni, Orive dascuna, ambops, rom israț, am tu ebis canalul bași vitom, rom mușaub, da cartul iot sneba, da sadzuga dubes ad hueb, da ragat sa scerda, a iz ragat, srat da ceres, da kak zaunez venecijs komisia și orive dascuna și orive canon proiectan, da kau șirebi cereru es ari kneba, imot hovne bis da șinarsi, șesrule baromel caris tormeti recomandat. Venecijs komisia ambops, salsa hatrom, es aris uarqopiti daskna, imitom rom adamianis uplebebs ecinyamdageba es kanoni, axten stigmatizatsias da gampirovneba sheidzleba moxtes mat shoris represiuli institutebis mier im adamianebis romelzets romelits sheidzleba moqves am kanondeblobashi, es erti. Meore, pirdapir ambops, rasats mes sul veugnebodi kartul otsnebas rom ukrainashi aris sva realoba, rodetsats isini apelirevden rom ai rogor ar moçont ukrainuli kanoni. Absolutul este un narativ. Am canonis mere varșei, zleba, da, este canonis, zina, da, e varagat, samahlis, principiul de democrație, hirebule, bebs, am ustat sru, într-un scalsi, chanatere, venecijs komisia, zargauget, bebs, tumca, man, heli, heli, rigi, mimartule, bebs, canat, hada, imișe saheb. Rom, საჭიროებს დახვეწა და რა თქმა უნდა მას დისკუსია უნდა გაიხსნას და დეტალურად მიუყვეთ ყველა რეკომენდაციას სამი ძირითადი ხაზი. Პირველი, ახალი ცვლილებები რაც შევიდა, ის იქნა დადებითად შეფასებული. Მეორე, ძველ გარკვეულ რეკომენდაციებთან დაკავშირებით თქვა რომ ისინი ჯერჯერობით მათი ნაწილი შესრულებული არ არის. Ჩვენი არგუმენტი იყო რომ ეს არის გასაჩივრებული საკონსტიტუციო სასამართლოში, ვენეციის კომისიამ მიიღო ეს არგუმენტი, სამე იყო გარკვეული კორპორატივიზმის საკითხი, რომელიც მან წამოჭრა და თქვა რომ სმენია ამის შესახებ. ვენეციის კომისიას არ უთქვამს რომ ეს არის ასე რომ კორპორატივიზმის მომენტები იქ შეინიშნება. Მან თქვა რომ ამაზე მიდის საუბრები, არის აღქმა ასეთი, დიახ, არის აღქმა და საუბრები, იქიდან გამომდინარე რომ საქართველოს NGO სექტორის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ნაწილი მდიდარი NGO-ები ამაზე სულ საუბრობენ. Venecijs komisiam დაადასტურა რომ deoligarhizației შესახებ კანონის მიღება საქართველოში სავსებით შესაძლებელია და შესაბამისად ის აჟიოტაჟი რომელიც იყო ატეხილი რომ თურმე როგორ შეიძლება კანონის მიღება ამას დაესვა წერტილი ვენეციის კომისიის დასკვნით დაადასტურებულად შეგვიძლია მივიჩნიოთ რომ ამ კანონის მიღება სავსებით შესაძლებელია. Ჩვენ საუბრებშიო გვითხრესო რომ არსებობს კორპორატივიზმის რისკებიო და კორპორატივიზმიო თუ არისო სასამართლოში ამასთან დაკავშირებით გადადგით შესაბამისი ნაბიჯებიო. Აი ეს თქვა მესამე. Და ამასთან დაკავშირებით დადონ ჯერ ფაქტები რა არის კორპორატივიზმი და რას ნიშნავს ეს და მეორე გვითხრან როგორ წარმოგვიდგენია ამისი გადაჭრა. Copilul eurodeputatului შესაძლო უფლება მოსვლების ამოწურიდან 6 თვის განმავლობაში ევროპარლამენტში ლობისტური საქმიანობა აეკრძალოთ გამოცემა ფრანსუს 24-ის ინფორმაციით ევროპარლამენტის მაღალჩინოსნობა შეთანხმებას უკვე მიაღწიეს კანონპროექტზე მუშაობა კი სავარაუდოდ აპრილის ბოლომდე დასრულდება. Პროექტის მიხედვით ყოფილი დეპუტატები რომლებსაც ლობისტური საქმიანობის განხორციელება სურთ პარლამენტში შესვლის ავტომატურ უფლებას დაკარგავენ ისინი პარლამენტის გამჭვირვალობის რეესტრში ჩაეწერებიან და ამის შემდეგ მიიღებენ საშუალებს. Კანონპროექტის განხილვა ევროპარლამენტში კორუფციული სკანდალის ფონზე აქტუალური გახდა.
Europoli bankebis aktsiebis safondo birzhaze Credit Suisse-is garshemartsebuli gavrkovlobis gamo ECM am satavrit statias Euronews-is rusulenovani redaktsia avtselobs. Shveitsariis safondo birzhaze Credit Suisse-is savaçro aktsiebi istoriul minimumamde daeca. Erdghianma qvelaze didma vardam 23% sheadgina. Rogorc gamotsema tsers varda Credit Suisse-is umskhules investoris Saudis Arabetis eronuli bankis ganxadebis fonze moxta bankshi aghnishnes rom isini shveitsarul banks damatebit finansur dakhmarebas ar gauzaven. Premier-ministrul Bulgariei s-a cartolos așa Danishul Elch, Otar Berdzenishul șeftă administrației snobit, care în s-a cartolos de Bulgariei cel care s-a bulit anum strălul biziri tădimi martulebebi. Otar Berdzenishul e coreș Republica și s-a cartolos să gângem de strălul plebian Elchis poziția si cauta. Scoade scodrosi, o să gângem să gândim să ministrul și să gângem de avale bate Elchis tânem de bubaze, așa pe Brazilis Federațiul Republica și Elchi de care biscoagne biscairtia nebeși s-a cartolos armumat geneli. Adamian Suplebat a dat sus acet hamși premierist Mrčeveli, Europei Sabčos, programe bis coordinații directoratis Hamzhanels, Sakartul și Europei Sabčos, ofițers, de Sakartul și Europei Sabčos, ofițis Hamzhanels șohta. Administrația Snobit, Europei Sabčos, programe bis coordinații directoratis Hamzhanel Magnișnorom, Adamian Suplebat a dat sus rigid meure strategii sarsemul Bokorana și Mișnulomani, Tinga dat buli nabigier, Adgan Paraus, Adamian Suplebat bis parto spectrs, șehodrazem harem, asevei sau obraz, eronuli strategii șemușovis, da axrul abis proces. Ჩვენ მივაწოდეთ ბატონკლავის ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რას აკეთებს ახლა სახელმწიფო განთავრება ადამიანის ფლობის დაცვის მიმართულებით, ვისაუბრეთ ახალ სტრატეგიაზე, რომელიც ჩარშან დაამტკიცა მთავრობამ, ასევე სამოქმედო გეგმაზე, რომელსაც ახლა მუშაობთ, და იმ პროექტებზე, რომელსაც მომავალში და აქტივობებზე, რომელსაც მომავალში ვაპირებთ, რომ განვახორციელოთ. თავის მხრივ ბატონმა კლაუსმა მადლობა გადაგვიხადა ძალიან კარგი თანამშრომლობისთვის და გამოთქვა სურვილი, რომ მომავალში აუცილებლად მხარს დაუჭერს, ევროპის საბჭო აუცილებლად მხარს დაუჭერს საქართველოს დემოკრატიული რეფორმების და ადამიანის უფლებების მიმართულებით. ნამდვილად მზად ვართ მხარი დაუჭიროთ საქართველოს მთავრობას და შესაბამის უწყებებს არსებული სამოქმედო გეგმის საფუძველზე, რომელიც ქვეყნისთვის გვაქვს შემუშავებული. ასევე ვიმედოვნებთ, რომ ახალი სამოქმედო გეგმა, რომელიც მომდევნო კვირების განმავლობაში შემუშავდება, დაგვანახებს, თუ როგორ შეიძლება წინ წავიწიოთ ადამიანის უფლებების, დემოკრატიისა და სამართლის უზენაესობის მიმართულებით. ძალიან კარგი საუბარი შედგა და დადებითად შევაფასეთ საქართველოს მთავრობა ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში ახალი სტრატეგიის შემუშავებისთვის, რომელიც მთავრობის მიერ არის დამტკიცებული. საუბარი პრემიერ-მინისტრის მრჩეველთან ჰქონდა. ახლა მნიშვნელოვანია, რომ ადამიანის უფლებების შესახებ სტრატეგია გარდაიქმნას სამოქმედო გეგმად. ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება საკუთარი წვლილი შეიტანოს ევროპის საბჭომ საქართველოში ადამიანის უფლებების აღსრულების საქმეში ჩვენი მიმდინარე თანამშრომლობის ფორმატში. ბრწყინვალე თანამშრომლობა გვაქვს ეროვნულ დონეზე ყველა დაინტერესებულ წრესა და მხარესთან. ევროპის საბჭო ქვეყანას ეხმარება ადამიანის უფლებების, სამართლის უზენაესობის და დემოკრატიის სფეროში შეთანხმებული სამოქმედო გეგმის აღსრულებაში. Şi ზღვის საჰაერო ცივცაში მომხდარი ინციდენტის გამო რუსეთის ელჩი ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში დაიბარეს. Რუსული საბრძოლო თვითფრინავი ამერიკულ დრონს დაეჯახა. Ამერიკული უპილოტო საფრენი აპარატი ზღვაში ჩავარდა. ევროპაში შტატების საჰაერო ძალების ხელმძღვანელის განცხადებით, ინციდენტმა რუსული მხარის მიერ უსაფრთხოების უგულებელყოფის და არაპროფესიონალიზმის გარდა კომპეტენციის ნაკლებობის დემონსტრირებას მოახდინა. ინციდენტს პროვოკაცია დაფასებენ მოსკოვში და ამტკიცებენ, რომ ამერიკულ დრონთან უშუალო კონტაქტი არ ყოფილა. რუსული მხარე ამბობს იმასაც, რომ ამერიკულ თვითმფრინავებს რუსეთის საზღვართან არაფერი ესაქმებოდათ. ჯონ კირბის განცხადებით, შტატებმა მიიღო ზომები, რათა შავ ზღვაში ჩავარდნილი დრონი უცხო ხელში არ მოხვდეს. ათი ადამიანი მსხვერპლად ძლიერი წვიმის შედეგად გამოწოლ წყალდიდობას თურქეთში. სტიქია ქვეყნის იმ ორ პროვინციას დაატყდა თავს, რომელიც 6 თებერვალს მიწის ძვრის შედეგად მნიშვნელოვნად დაზარალდა. მედიის ცნობით რამდენიმე ადამიანი დაკარგულად ითვლება. გავრცელებულ ვიდეო კადრებში ჩანს დატბორილი ქუჩები და ნიაღვრის შედეგად წაღებული ავტომობილები. La საქართველოს ზუგდიდის რაიონულ სასამართლოში ბადრი ესებუას საქმის განხილვა გრძელდება, უკვე დაიკითხა დათო ხვიძლიანი, რომელიც თავდამსხმელმა ბოლოს სამ სხვა მძევალთან ერთად გაათავისუფლა. ხდომას ესწრება თავად ბრალდებულიც, რომელსაც ტერორისტული აქტის მოწყობასა და ტერორისტული მიზნით მძევლების აყვანას ედავებიან. ხალხდამასი მოსვლის შემდეგ უკვე დაუკავშირდა, დაუკავშირდა
თავის მოთხოვნები რომ უთხარ რომ შესრულებული იყო და თვითონაც არ ეყარებოდა და ხუმიანად უთხარ შეულებრივ რომ ამოსულიყო მაღლა ამოვიდა გადავარ შეულებრივ ეს რასიც იყო ეს თავახა ეს არახა ეს უკა გამოიმა თოკი ჰქონდა კიდე რაღაც პატარა ეს თოკი ჰქონდა შვილი ამოიღო ეს თოკი გამოაბა გადავარს მაჯაზე როგორც ამოსულს ხელზე და გამოიმა იმ ხელზე რომელსაც ისეთმა ეკავა ხელბომბარა თანხა გამოიცა მე ეს ნახა უნდა წამომავა მე და საჭესთანაც უნდა გამიავლოყა რომ მე ჩამოვედით უკვე ბანკიდან რომ გამოვედით სავსე მაგალითად და უკვე თვითონ მიჩიტებდა მე ანუ საზონა წავსულიყავ ამროლავრე საფალ კვაცხუთში ცოფის ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევა დაფიქსირდა აღნიშნულ ტერიტორიაზე საკარანტინო შეზღუდვები დაწესდა მუნიციპალიტეტში განმარტეს რომ კარანტინი გულისხმობს ცხოველების ქუჩაში გაყვანის აკრძალვას ამროლავრის მუნიციპალიტეტში სოფელ კვაცხუთში ლაბორატორიულად დაფიქსირდა ძაღლზე ცოფის შემთხვევა დღეს სახელმწიფო წუნებულის ადმინისტრაციაში გამართა სამუშაო შეხვედრა, სადაც დაიგეგმა შესაბამის ღონისძიებები და სახელმწიფო წუნებულის გადაწყვეტილებით გამოიცა განკარგულება საკარანტინო შეზღუდვებთან დაკავშირებით. აქტიურ რეჟიმში დაიწყო ვაქცინაციების და საძენფექციო სამუშაოები. თბილისის მერმა მთავრობის ხდომაზე ისტორიულ უბნებში ავარიული შენობა ნაგებობების ჩანაცვლების გეგმა წარადგინა პროგრამა ორ მიმართულებას მოიცავს. ერთის მიხედვით ბიზნესმა მოსახლეობასთან შეთანხმების საფუძველს უნდა ჩანაცვლოს ძველი ახლით თბილისის განვითარების ფონდთან შეთანხმებით. მეორეს თანახმად კი მოსახლეობას ექნება შესაძლებლობა შენობა ნაგებობის გაყიდვის მიზნით. სახლი აუქციონზე გაიტანოს. პროცედურულ საკითხებში თანამშრომლობას მათ თბილისის მერია გაუწევს. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც ხდომაზე ისაუბრეს ტაქსების რეფორმა 20 მარტიდან ა კატეგორიის ტაქსის ნემართობის ძველი სისტემის გაცემა შეწყდება. მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო და მოუწოდო იმ პირებს, რომლებიც ა კატეგორიის ტაქსებს მართავენ და არასდროს აუღიათ ნებართვა 20 მარტამდე აუცილებლად უნდა მიმართონ მუნიციპალიტეტს და აიღონ ძველი სისტემით გათვალისწინებული ა კატეგორიის ნებართვა. მეგობრებო, ძალიან დიდი თხოვნაა, იმოქმედეთ, თორემ დარჩებით ისე და არ მინდა ვინმე დარჩეს უკმაყოფილო. ამიტომ 20 მარტამდე აუცილებლად უნდა აიღოთ ა კატეგორიის ნებართვა. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ 1 აპრილს ვეღარ შეძლებთ მიიღოთ უადო ნებართვები. გაიხსნა მომხმარებელთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღისადმი მიზღვლილი კვირეული მარეგულირებელი უწყებების სექტორულად მომხმარებლის უფლებების დაცვის მიმართულებით განხორციელებულ რეფორმებს და არსებულ გამოწვევებს განიხილავენ კვირეულის ინიციატორი კონკურენციის ეროვნული სააგენტოს, სამერკის ეროვნული ბანკის და სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები არიან. მარეგულირებელთა კომისიაში მას შემდეგ, რაც შეიქმნა მომხმარებელთა უფლებების დაცვის დეპარტამენტი, 25 მილიონ ლარზე მეტი იქნა არასწორად ზედმეტად დარიცხული და ხანდაზმული დავალებების სახით ჩამოწერილი აბონენტებისთვის. გარდა ამისა, როცა გარკვეული ასეთ დადგენილი ვადების დარღვევა ხდება კომუნალური კომპანიების მიერ, ჩვენი სისტემა ავტომატურად კომპენსაციას არიცხავს ძალიან ბევრი ინფორმაცია და ასე ვთქვათ, ოპერაცია შეუძლიათ მომხმარებლებს სახლიდან გაუსვლელად მობილური ტელეფონის სისტემის მეშვეობით განახორციელო. მე ხუთებით თქვენ მიმდინარეობს, რაც ჩვენ მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით აქტიურად ვმუშაობთ. დაახლოებით ამ პერიოდში 180 განაცხადი გვაქვს მიღებული მომხმარებლების გან სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში. ამ საკითხებიდან დაახლოებით 80 საქმეზეა დაწყებული და დავიწყეთ შესწავლა სხვადასხვა მიმართულებით და 25 თემაზე დაახლოებით ჩვენ კომპანიებთან გავაფორმეთ პირობითი ვალდებულების ხელშეკრულება. 15 მარტი ქართული არტილერიის დღეა, 30 წლის იუბილე აღმოსავლეთის და დასავლეთის სარდლობებში საზემო ღონისძიებებით აღინიშნა. ბაზიანის მე-5 და ხონის მე-6 საარტილერიო ბრიგადებში არტილერისტებს იუბილე სარდლობების წარმომადგენლებმა მიულოცეს ღონისძიების ფარგლებში სამხედრო მოსამსახურეებმა დაღუპულ არტილერისტთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს და წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს მათ ხსოვნას. გაიმართა დაჯილდოების ცერემონიაც. დღეს მე-5 საარტილერიო ბრიგადაში აღინიშნება არტილერიის 30-ე წლის იუბილე. ეს დღე აღსანიშნავია, რადგან არტილერისტებმა თავისი პროფესიონალიზმით და თავგანწირვით არამარტო სამხედროს, არამედ ბევრ სამოქალაქო პირს შეუნარჩუნეს სიცოცხლე.
ქედი მინდა მოვიხარო დაღუპული სამხედრო მოსამსახურეების წინაშე და ასევე პატივი მინდა მივაგო როგორც ვეტერან ასევე დაჭრ სამხედრო მოსამსახურეებს. დღევანდელ დღეს მიულოცავ ყველა არტილერის ამ პროფესიონალ დღეს უსურვებ წარმატებას და წინსვლას როგორც პირაცხოვრებაში ასევე სამხედრო კარიერაში. Antifascistori Mozrobis, italieni, mcerli, sadme, mizgnuli premjera, Sandro Mrevlišvili, Sakhalobis, teatrši, misi, megobris, Torino Gueras, Dabadebis, Dheze, Brechtis, Piesis, premjera, Šedgeba. Hol spektakze, misul Makurabos, Deda Kuražista, misi, Šulebis, Ganshoabuli, teatraluri, Dadgma, Dachteba, Piesis, Mokvedeba, Dešinarsi. Ahlosaris, imovlene, Ptanomeli, Cahla, Europis kontinent, Zavitardeba. Šendra, Carmati, Har? Arevor, Carmati. Vivi, Har, Damaksenda! Omi Kalakshi, Strola Kuchashi, da uimedo momavali. Brechtis piesa am scenaze gatamashteba. Mashin rotsa khalkhistvis omi pedisserastan asotsirdeba tsrilmanebit movaje, ana Pirlingistvis omi mshvidobis tolpasia. Politikuri dramis dedilo kuraji da misi shulebis premiera Mrevlishvilis teatrshi khval shedgeba. Tbilisi aris mshvidobis khalakhi da dghes chven mshvidobis khalakshi maximalul beuri unde au laparacot omze, misașinele baze, de a se șende grum, achidan, tunda țampata era teatridan, ca o agonot maximalul, te un s-au priorit, el s-a amparos, ceniac, ciumat, natcoami, hma, da am piesașit, omis carte și lebis, mihma, os de extrilani, omis ucant, gaz, erti ogeahis, erti calis, dedilu curajis, da misi și lebis, Spectacolul Argat Chans Rogorut Swiss Omi Garemos Iersahes. Dadgma Romelshit, personaje bisp, iradi probleme bia sahuli, deda curajistros, sopomids Maria Shulias Ruleps. Eskali Omit Sazardobs, tapakti uradat Iraus Tawis Shuleps. Eska uazrebat hteba, gazrebat hteba, tu Rogor, pakti Sarisrom. Am ვაჭრობაში იმდენად შესულია, იმდენად აზარტშია და იმდენად კარიერისტია, რომ ეკარგება შვილებზე ზრუნვა. ბერტოლდ ბრეხტის პიესა მეორე მსოფლიო ომის პერიოდში დაიწერა და ეპიკური თეატრის ერთ-ერთ გამორჩეულ მაგალითად იქცა. წარმოდგენის მიზანი მაყურებელში ფიქრისა და ანალიზის უნარის განვითარება. ჩვენ ვართ დაძმა, შვაიცერკასი, კატრინი. Deda ჩვენი პიესაში დედილო კურაჟი ცდილობს თავისი შვილები არიდოს ომს. Მაგრამ ამ პერსონაჟებს რა თქმა უნდა თავისი ინდივიდუალური გზები აქვთ და ცდილობენ რომ სამშობლოსთვის ბევრი გააკეთონ და მაინც ებმევიან ამ ომში. Მე გავაგზავნო. კი. Ну, деда ჩვენს ძალიან მოყვარვართ. Ძალიან გვიფრთხილდება. Arapers, rasat, risi, sașuale, bacari, scolapers, guadzleus, magram, ukwe, imasak și vartuela, da, sasak e suare, ganvitare, baš suvizer debit, nu, ce ne interesează biguak, ce ne mizne biguak. Brechti, miznis, misah, ceva, da, da, mi-a nebistea sa picreblat, minimum am de amcireb, da, decorație, psa, da, rekuziteps. Și am acum de aviti gupit, mistra, scahua, da, scenii, urga, da, spada, muzeum, mis forma, ercia, sa, da, scoela, detal, simboluri, datul, toaks. Ჩვენი ხელით გაკეთდა დეკორაციაც ძალიან კომპაქტურად მოვარგეთ ამ პატარა სივრცეს. Პირადად ჩემი რამდენიმე როლს თამაშობთ. Ეს ბრეხტის პიესები საერთოდ იტანს ასეთ გარდასახვებს. შესაძლოა პოლს, ჯარისკაცს, მხედართმთავარს. მე-17 საუკუნეში მოხეტიალე მოვაჭრისა და მისი შვილების ტრაგიკული ცხოვრების გაცნობას მაყურებელი სანდრო მრევლიშვილის სახელობის თეატრში 16 მარტს შეძლებს. Რეჟისორი წარმოდგენას მისი მეგობრის იტალიელი პოეტის, მწერლისა და სცენარისტის ტონინო გუერას ხსოვნას უძღვნის. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის და კურიერი 6 საათზე მოხალამდე გემშვიდობებით.